Nicolas Sarkozy არჩევნების განმეორებითი ტურისთვის მზადება უკვე დაიწყო. Საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხებულმა მოქმედმა პრეზიდენტმა ყურადღება ეროვნული ფრონტის მხარდამჭერებზე და მათ ინტერესებზე გაამახვილა. Რაც ექსპერტთა მტკიცებით იმას ნიშნავს, რომ Sarkozy მეორე ტურში ლეპენის მხარდამჭერთა მოპოვებას შეეცდება. Ამ მრჩეველთან მიმართვაში Sarkozy-მ ქვეყნის მთავარ პრიორიტეტებად უკანონო მიგრაციასთან ბრძოლა, უსაფრთხოება, ევროპული საზღვრების დაცვა, საფრანგეთში სამრეწველო წარმოების დაბრუნება და ევროპული პროტექციონიზმი დაასახელა. მათ შორის ეროვნული ფრონტის ლიდერის ხარდაჭერისათვის აკრიტიკებენ, რასაც არ ვეთანხმები. მე ვერ გავაკრიტიკებ მოსახლეობის იმ ნაწილს, რომლებიც საკუთარ შვილებს კარგ განათლებას ვერ აძლევთ. ისეთ კვარტალში ცხოვრობთ, სადაც ცხოვრება შეუძლებელია. ჩვენ მათი ინტერესების დაცვისა და სოციალური პირობების გაუმჯობესებაზე უნდა ვიზრუნოთ. საფრანგეთის პრეზიდენტის არჩევნების მეორე ტური 6 მაისს გაიმართება. მასში მონაწილეობას ფრანსუა ოლანდი და ნიკოლა სარკოზი მიიღებენ.